სკოლაში აგროვებენ ძველ წიგნებს ნახმარს, ტანსაცმელს და მრავალ შენ ოჯახებს ურიგებთ. ახლაც აი ტოლუები რო იყვნენ, ჩამოდიოდით ბავშვები და ვეხმარებოდით, მაგალითად საჭმელი რომ მოგochondat, ვითვლიდით რამდენი იყო და ტანსაცმელი მოგochondა და ასე შემდეგ. სხვა ახლა მოზარდებს დედაც არაფერს გაკეთება არ შეუძლიათ. მოწყალება შეიძლება ყველა გზით, თუ სურვილი გაქვს ყველა გზით გააკეთო, მართლა არ არის აუცილებელი ამისთვის რაღაცა ფულადი დახმარება გაიღო. თუ გაქვს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოიყენებს, სწორად გამოიყენებს ადამიანს ძარა აქვს, იმიტომ რომ ვიღაცისთვის შეიძლება შენი ნაჩუქარი ფული რაც შენთვის არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, გახდეს სიცოცხლისთვის საკმარისი, ხო? მისის ცხოვრებისთვის და ფიქრობ რომ ნაკლებად ვართ მოზარდები ქველმოქმედები სამწუხაროდ. ალბათ იქიდან გამომდინარე რომ უფრო მომხვეჭელები ვართ და არ ფიქრობთ გაცემაზე. უფრო მეც მოვითხოვთ ვიდრე ფიქრობთ იმ ადამიანებზე, რომლებიც საჭიროებენ დახმარებას. ჩემი აზრით მოწყალება არის ყოველწუთიერი, იმიტომ რომ ყოველწუთ რომ მოვეფერებით ერთმანეთს, თითქოს სიყვარულს გამოვხატოთ, არ არის სავადებლო რომ ამე აჩუქო ადამიანს. მოეფერო, კომპლიმენტი უთხრა, გაახალისო, შეიძლება ერთი სიტყვა უთხრა ისეთი დილით, რომ მთელი დღე იყოს კარგ განწყობაზე. მოზარდებს აქვთ ისეთი საშუალება, რომ აი ძველი წიგნები ტასაცმლებით გაუწიონ დახმარებას სოციალურად დაუცველ ადამიანებს. შეიძლება ყველა გზით, თუ ეს შენ მართლა გულით გინდა, დაუცილებელია პრინციპში, იმიტომ რომ სხვანაირად არ ხდება ხელი. ხელფანსო და ორივე ერთად პირს, ამიტომ არ იცი შენს როდის დაგჭირდება ვიღაცის მოწყალება და ვიღაცის დახმარება. ნაკლებად ზრუნავენ სხვის პრობლემაზე, უფრო ურჩევნიათ რომ თავისი დრო, ენერგია და თავისი შესაძლებლობები დაახარჯონ მხოლოდ მოახმარონ საკუთარ თავზე ფიქრს. თუმცა საჭიროა რომ იყონ უფრო ქველმოქმედები, ფიქრონ სხვაზეც, მაგრამ საფრთხეა ასე არ არის დღეს. ნაკლებად ფიქრობენ ამაზე. ასე რომ აუცილებელია რომ რაღაც გზით, რაღაც ფორმით, თუნდაც ერთი კეთილი სიტყვით, ერთი რაღაც გვერდით კომით მაინც გაუწიოთ ერთმანეთს მოწყალება და დახმარება. მე ვფიქრობ რომ ბავშვებიდან უნდა ასწავლო ბავშვს. აი ჩემი ძმის შვილია, ჩემთან ერთად ცხოვრობს, პატარა 6 წლისა და სათამაშოებს როცა ვაგროვთ და ვხვდებით რომ ბევრი აქვს სათამაშოები, ველაპარაკებით რომ აი ხა შენ ამ სათამაშოებს ხო ზოგს ვეღარ ხმარობ და კარგი რომელიც არის და რომელიც შენ ხარ გჭირდება. მოდი ვაჩუქოთ იმათ, ვისაც არ აქვს. იმე შეიძლება დააპროტესტოს ჯერ რომ ჩემია, ჩემი და მე რა უხსნი, რომ იმას საერთოდ არაფერი არ აქვს და იქნება ის როგორ გაუხარდება ეხა იმას, რომ იქნება იმას უჩდება სურვილი რომ გაახაროს ის ბავში. და მე ნელ-ნელა უკვე ეჩვევა ამას. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ადამიანი იყოს ქველმოქმედი, მით უმეტეს ჩვენ, რადგანაც სწორედ ამ პერიოდიდან ჩვენი ასაკიდან იწყება ადამიანის ჩამოყალიბება, თუ როგორი იქნება შემდეგ და ამ პერიოდში ჩემი აზრით ადამიანს უჩდება რაღაცა გააკეთოს, მით უმეტეს ჩვენ თანატოლებს, ჩვენს მეგობრებს უჩდება სურვილი რაღაცა კარგი გააკეთონ. ვფიქრობ, როდესაც ადამიანს ეხმარები, ეს თვითონაც სულიერად მაღლდები და უფრო მეტი სიხარული შეგრძნება გიჩდება, როდესაც სხვა სახარებს შენ. შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ ქველმოქმედებაზე, ყველამ თავისი აზრი გამოთქვას, რომ აუცილებელია დავეხმაროთ, ბევრი მაღალფარდოვანი სიტუაციები ეხმარონ. თავარი არის შენ თვითონ მოინდომო და გულით გინდოდეს ეს ყველაფერი და შენს თანატოლს, რომელსაც სჭირდება გინდათ ფულად დახმარება, დაეხმარო, თქვათ, მორალურად დაუდგე გვერდში და შენს რაც გაქვს ის მისცე, შეიძლება იყოს ტანსაცმელი მისცე ან წიგნი მისცე და უბრალოდ გვერდში დაუდგე. ჩემი აზრით მოზარდებს იმდენივე ისეთივე ქოლმოქმედების შადენა შეუძლიათ, რაც ზრდასრულ ადამიანებს, ხომ თავარია მონდომება და სურვილი ამის. აუცილებელი არ არის ფულადი დახმარება, თავარია მორალური, შეიძლება ფიზიკური დახმარებაც, მორალურად გვერდში დგომა. აქციების შედეგად შეგროვდა საკმაოდ დიდი რაოდენობის საჩუქრები მათთვის და მომავალში ალბათ ჩატარდება ესეთ ღონისძიებები და ჩვენი სკოლა გააგრძელებს დახმარებას. მე თავად შევსწრებ ორ ფაქტს, რომ მოზარდები ატარებენ კონცერტებს და თავიანთ ხელს შექმნილ ნამუშევრებს ყიდიან. შემდეგ შემოსული ფულით ეხმარებიან ან ბავშვთასახლებს და ან მოხუცთა თავშესაფრებს. ეს აგრეთვე მოდის მშობლებისგან.
თუ ახლა ბავშვს არაძლევამს უფლებას რომ არასწავლი როგორ უნდა იყო კეთილი, როგორ უნდა გაუწიო თანაგრძნობა ხალხს და ამისგან მოდის ყველაფერი ჩემი აზრით. ვფიქრობ მათთვის თუ ვიზრუნებთ ჩვენ სულსაც გადავარჩენთ და მათაც დიდ ბედნიერებას მივანიჭებთ და თუ დავეხმარებით მას მათ იმ შემთხვევაში ჩვენი ბედნიერება კიდევ ორმაგი იქნება რომ სხვას მივანიჭებთ ბედნიერებას. საქართველოს მოსახლეობის 84% არის მართლმადიდებელი ქრისტიანები და ჩემი აზრით ქრისტიანობა არა სიტყვა უნდა გამოიხადებოდეს არამედ საქმე, იმიტომ რომ პირველში ჩვენი სარწმუნოება საქმე გამოიხადება და ყველა ჩვენგანის ქრისტიანის მოვალეობა რომ ჩვენ მოყვას დავეხმაროთ. მით უმეტეს თუ ეს მოყვას არის ვთქვათ უფრო სუდგომარებას ჩვენთან შედარებით არის ღარიბი ან კლახეტი, მით უმეტეს ჩვენი დახმარება სწორედაც რომ ამით იქნება და ჩვენი ქრისტიანობა პირველ რიგში სწორედაც რომ ასე გამოიხატება რომ დავეხმაროთ ჩვენს მოყვასებს, ჩვენს თანამემლებს, რომელთაც ძალიან უჭირთ და სჭირდება ჩვენი დახმარება. გამარჯობა. ეს არის გადაცემა პერსპექტივა. მე კი მისი წამყვანი წინა მოწამეთა კვირიკესა და იულიტას დაძრის ნამზღვარი დეკანოზი გიორგი ყიფშიძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა მოწყალება, კეთილი საქმე. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ქვაშეთვის წინა გიორგის სახელობის ეკლესიის წინა მოძღვარი დეკანოზი ბიზინა გუნია, ფსიქოლოგი ქალბატონი ნანა ჩაჩუა, თბილისის შვილბავშთა სახლის დირექტორი ქალბატონი ირინა ბექურიძე და მოზარდი მარი ხუროშვილი. ვიდრე საუბარს დავიწყებთ, ჩვენ გვაქვს სიუჟეტი ამონარიდი პატრიარქის გადაგებიდან, როდესაც ის ხვდება წმინდა სამების საკათედრო ტაძარში ახალგაზრდებს და ნახოთ სიუჟეტი. ანუ და ვინმე ინახულოთ ცოლიავე ადამიანი სავამტყოფოში ან სახლში და მთავარი ის არის, რომ უნდა ვატვირთოთ. თავისთავად სიმდიდრე არ არის ცოდვა. თუ წესიერად ანაწილებს ამ სიმდიდრეს. აი, ერთი ცნობილი საქმიანი ადამიანი მეკითხებოდა მე, რომ ჩვენ ბიზნესმენებიო შრომობთ, და შემოგდის ფული და როგორ შევჩერდეთ? სად გავჩერდეთ? მე ვთქვი, ნუ გაჩერდებით მეთქი. აი, რაც აღარ გჭირდება შენ, აი ღედა დაურიგე გაჭერებული. ყველა დამეთანხმებით, რომ ძალიან ბევრი გაჭირებული ადამიანი ცხოვრობს შენ სირგლივ. ეს არის ეს პრობლემა სათანადოდ სხვადასხვანაირი, მაგრამ რადგან ჩვენი გადაცემა ეხება მოზარდებს და თვითონ თემა მოწყალება, ქველმოქმედება არის პირობითი და ყველა ადამიანს შეეხება, დღეს მაინც გავამახვილოთ ჩვენ ყურადღება, რა თქმა უნდა, დემეტრიალოდ მოზარდების სირგლივ, თუ რა შეუძლია მოზარდს, როგორი სახის კეთილი საქმის კეთება, ქველმოქმედება და როგორ უნდა მიეჩიოს უნდა ის ბავშვებიდანვე ყველაფრის კეთებას. რა, ამაზე ვისაუბროთ. მე პირველი შეკითხვით მარისთან გადავალ, მაინტერესებს მარის აზრით ქველმოქმედება რას ნიშნავს? ქველმოქმედება ჩემი აზრით არის სიმამაცე, ოღონდ ფიზიკური კი არა, სულიერი სიმამაცე. როდესაც გასცემ და სანაცვლოდ არაფერს მოელი, მაშინ იმითხარ ბედნიერი, რომ ვიღაც გაახარე, დააპურე და გულში იმედი ჩაუსახე. ხო და არა, და ამ დროს როდესაც ადამიანი უმეტეს შემთხვევაში რაღაცას გასცემს და ხშირად ყოფილა აღსარებაში უთხრიათ ისეთ პირად საუბარში, რომ საპასუხო ვერ მიუღია და ამაზე იყვნენ განაწყენებული. ესე იგი, ძირითადად შემთხვევაში ადამიანი გასცემს მოწყალებას, იმიტომ რომ მიიღოს. ხალხთან თქვენ როგორ ფსიქოლოგია როგორ აიხსნება აი ქველმოქმედება? ეს მიღება აუცილებელი არის, მამა გიორგი, თქვენ იცით რომ მადლიერების გრძნობა ძალიან დიდი მასტიმულირებელი ძალა არის ადამიანისათვის და გარდა ამისა, გაცემისა და მიღების ერთდროული აქტი, ეს არის სწორედ ის, რომ რაღაც მოქმედება შედგა უკვე. აი რუსთაველი რო ამბობს, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. იმიტომ რომ გაცემა, აი როგორც ფიზიკაში არის, ქმედება იწვევს უკუქმედებას, აი ასეთია. მეორეც ის კერა, რომ უსათუოდ შენ დაგიბრუნდეს, ის უნდა დაბრუნდეს, ის უნდა მიმღებმა ისე
უნდა გასცეს, მასში იგივე უნდა აღწრას, იგივე განცდა უნდა აღწრას, რომ თავადვე იგივე გააკეთოს და ეს უნდა იყოს, იცით, აი არა არითმეტიკული პროგრესიით მზარდი, არამედ აი მისი მსგავსი, არამედ გეომეტრიული პროგრესი და ეს არის ის, რომელიც მე მიბრუნდება. მე მიბრუნდება იმდენად, რამდენადაც აი ეს განიცდება, აღიქმება და ეს გამრავლება არის თავად სიკეთისა. და აი ეს არის, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. აი მთელი არსი ამაში ტრიალებს. კი, მაგრამ არის სახარებაში წერია, რომ მარჯვენა როცა გასცემს ბამბიძინა, თქვენ შეგეკითხებით, რომ მარცხენა არ გაიგოსო. აი თვითონ მე რაც მარი მთქვა, ეს იყო, რომ შენ რო გაცემ სამაგიეროდ ნორმალური მდგომარეობა, რომ ადამიანმა მიიღოს დაუშვათ, ხო, და დაუშვათ დაბრუნდეს ეს სიკეთე. მაგრამ თვითონ შინაარსობრივად დოფალი გეუბნება, რომ როდესაც გაცემ, არ იფიქრო იმის მიღებაზე, ხო, ეს რაღაც ან შენ თავსაც ბევრი არის, რომ გაცემს, მე დაუშვათ ტკბობა ემართება ადამიანს, რომ აი რაღარი კარგი ადამიანია, როგორი ბევრი გაცა, სრემლიც კი წამოვიდეს საერთოდ თავის თვალიდან და მე ვფიქრობ, რომ აქ უკვე მადლი და ძალა ეკარგება მოწყალებას. ჯერ ერთი რომ თავისთავად, ხო, ჯერ ერთი რომ მოწყალების გაკეთება ძნელი გასაკეთებელია და ყველანაირად ებრძვის ადამიანს ბოროტი, რომ არ გააკეთებიოს და მე როცა გააკეთებიებს, ხო, თვითკბობაში ვარდება ძალიან ბევრი ადამიანი, ეს პირად მაგალითზეც მქონია მე ძალიან ბევრჯერ ეს შემთხვევა და როგონია რომ გაკეთებულია სიკეთე, ღვთისმინაში შეიძლება დაკარგულიც იყოს. ამბიზნა თქვენ როგორ გაზბეთქვით? მოწყალება ეს გახლავთ სულიერი ღვაწლის ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი. აკი ცხრანეტარებაში მეხუთე წევრად ჩვენ მოწყალების საქმეზე გვესაუბრება უფალი. ნეტარიყვნენ მოწყალენი, რამე თუ ეგენი შეიწყალნენ. ამის გარეშე ადამიანის ხონება წარმოუდგენელია. სწორედ იმ საკითხს შევეხმიანები, უფალი ბრძანებს მოწყალებასთან დაკავშირებით, რასაც აიქმოდე, გულითად იქმოდე, ვითარცა ღვთისა და ვითარცა კაცთა. ამიტომ რამე სიკეთეს თუ აკეთეს ადამიანი, ამას დააკეთებდეს ღვთისთვის ყოველივეს და არაფერს ელოდეს ამაგიეროდ. ასე რომ მოწყალების გარეშე ადამიანი ვერ ცხონდება, აი სწორედ ეს ნეტარებაში ჩანს. რა შეიძლება როგორ გამოუმუშაოთ, ესე როგორ მივახციოთ, რომ მოზარდში ადამიანში ეს სულიერი ღწვა დაიწყოს, ეს პროცესი? ამისათვის როგორც მისი უწმინდესობა ხშირად გვითითებს, საჭიროა როგორც ოჯახის, ისე სკოლის, ეკლესიის ერთობლივი ძალისხმევა. ამის გარეშე წარმოუდგენელია. ბავში მოწყალების მაგალითებს უნდა ხედავდეს თვით ოჯახში, ასევე სკოლაში და რა თქმა უნდა ეკლესიაშიც. მისმა წმინდესობამ მძანა ავადმყოფების მონახულება, ხანდაზმული ადამიანებთან მისვლა, მათი დახმარება. მოწყალება მარტო ფულით არ გამოიხატება. მე მქონდა ერთი შემთხვევა, დაღვრემილი მოვიდა ახალგაზრდა კაცი და მითხრა, მე მინდა რომ მქონდეს ბევრი ფული, რომ მოწყალება გავიღო. და მე მას ვხარი, კარგია ეს ფული, მაგრამ მოწყალება ამის გარეშე შეიძლება გაიყო. დაუშვათ, აი ვენახის დაკრეფაში მივეხმარო ადამიანს, თოხნაში მივეხმარო, შეშა დაუპო, ათასი რამ გავაკეთო, უბრალოდ ვილოცო მასზე, კეთილი სიტყვა უთხრა და მრავალი სხვა. და ამიტომ ეს თემა ძალიან აქტუალურია და დეფიციტი არის საზოგადოებაში მოწყალების. რატო იცით? ჩემის აზრით, რომ სიყვარულის დეფიციტია. ჩვენ უფალი არ გვიყვარს, არ გვიყვარს მოყვასი. აქედან გამომდინარე, არც მოწყალებას გავიღებთ ხოლმე ისე, როგორც სათანადო ეს. მე მომბიძინა მახსენა ლოცვა და მე არ შემიძლია თქვა, რომ წუნა მომები ამბობენ, რომ დაუშვათ არ გაქვს შენ საშუალება მიხვიდეს ადმე, გააკეთო ან უძლურების გამო ან საშუალების გამო ვერ აკეთებ კეთილ საქმეს, მაგრამ სურვილი გაქვს, ილოცე. ილოცე მისთვის და უფალი დაინახავს რა, რომ შენ მართლაც გინდა ეს მის გვერდში აღმოჩნდე და მართლაც გინდა რომ ვიღაცას ხელი გაუწოდო, ამ ლოცვის შემდეგ აუცილებლად მოგცემ შენ იმ საშუალებასაც, იმ ფიზიკურს თუ მატერიალურს, რომ შენ მართლაც გააკეთო ეს მოწყალება. ლოცვა არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ეს ყველას აქვს. მაგრამ აი მამამიძინამ თქვა, რომ აი დეფიციტია ჩვენ საზოგადოებაში სიყვარულის, ერთმანეთის, უღმერთის და ლოცვა ალბათ არც მოუ ადამიანს ხშირ შემთხვევაში თანამედროვეს აზრად, რომ ეხა ლოცვით შევეწევი ჩემ მოყვას და დავუშვათ აქედან დავიწყებ და მე უფალი რა თქმა უნდა იმის საშუალებასაც მომცემს, რომ მე მას დავეყვარო. ქალოდნერინა ბრძანდება, როგორც ვახსენეთ გადაცემის დასაწყისში, შვილ ბავშვთა სახლის დირექტორი და წლებია უკვე ამ ბავშვებთან აქვს საქმე. მაინტერესებს, აი რამდენი
რამდენად აქცევს ყურადღებას საზოგადოება, რამდენად არის ჩართული, რამდენად დაინტერესებდა. კი, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს გილგადგურჩი დააკეთებს ამ ბავშვების იმას, მე ვიცი, სამედიცინო მომსახურებაც არის, მაგრამ თვითონ სურვილი რამდენად გამოიხატება საზოგადოებიდან და გაწუხებენ თქვენ, რომ აი უნდათ ბავშვებს რაღაც თით დაეხმარონ. ეს ძალიან საპასუხისგებლო საქმეა თავად ჩვენი საქმიანობა, ანუ მზრუნველობა გაუწიო მშობელთა მზრუნველობას მოკლებულ ბავშვებს. მით უმეტეს, როდესაც ყავს შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვები, რომელსაც თითქოს ოჯახმაც უარი, თითქოს კი არა, რეალურად ასეა, ოჯახი უარს აცხადებს ზუსტად აი ამ დაავადების და რაღაც ცნეულების გამო. მაგრამ ჩვენი მოწყალება ზუსტად ამაში გამოიხატება, რომ ჩვენ თვითონ თითოეული ჩვენთაგანი მონდომებული ვართ, შეუსოთ მას ის სულიერი საზრდო ოჯახს მოკლებულ ადამიანს, რაც არის სითბო, სიხარული, მასთან ერთად გაზიარება ამ ყველა გრძნობის. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ამ ჩვენიდან იმიტომ დავიწყე, რომ ალბათ ეს არის მაგალითის მიმცემი სხვისთვის, რომლებიც ხედავენ, რომ აი ჩვენს მიერ გაწეული შრომა დაფასებულია, აღიზარდა მოზარდი თავისი უნარებით, შეძლო იმ მიღწევების და სირთულეების დაძლევა ჩვენი გამოისობით. და ამიტომ ეს არის წახალისება საზოგადოებისთვის, რომელიც ხშირად რეკავს და ანონიმურიც არის ზოგჯერ მათი შემოწირულობა, ანუ არ აინტერესებთ ავიანთი გვარის და სახელის გაჟღერება. ანუ რეალურად ქველმოქმედებას ჩადიან ზუსტად იმ აღმატებული ხარისხით, რაზეც დღეს საუბრობთ, რომ თავარია მან გააკეთას იკეთე. და ყველაზე მეტი წახალისება მათთვის ის არის, რომ ხედავენ ამ შემოწირულობას ჩვენთან და ეს აძლევს კიდევ უფრო მეტის გაკეთების სურვილს, აღძრავს მასში, რომ ის არის დანახული, ბავშვამდე მისული და აი ეს ქველმოქმედება ზუსტად რომ ჩვენ გვაძლიერებს და იმაზე მეტი ბავშვისთვის მოგვი რაც ვთქვათ იყო გათვლილი ბიუჯეტით, რაც იყო გათვლილი გეგმით და მოვემსახურეთ უფრო მეტ ახსასდელს და უფრო მეც გაუწიეთ აი ესეთი თანადგომა. სწორედ იმ ადამიანების მიმართ და ჩვენი საზოგადოების წევრების მიმართ აქ უნდა დავასახელო, როგორც სასულიერო პირები, სამღვდელოება, საპატრიარქო, ისე არასამთავრობო და სხვა სამთავრობო უწყებები, რომელთაც სურვილი ნამდვილად აქვს გამოხატონ თანადგომა. ბავშვებს ხატვას ასწავლიდნენ რაღაც გოგონები იყვნენ მოსულები და რაღაც უყოფდნენ დროს. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები, რომელიც რითი დაგეხმაროთ და ჩვენ გვაქვს მოხალისეობის ინსტიტუტი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოვიდეს, ჩაერთოს იმ აქტივობებში და ეს არის ძირთადად თამაში, რითაც ბავშვი საერთოდ სწავლობს. მასიური სახე არ აქვს სამწუხაროდ, მაგრამ დასაწყისი მე ვფიქრობ კარგი აქვს. და აი ჩვენი შეხვედრები ზუსტად ალბათ საზოგადოებას გამოაფხიზლებს, ასე ვთქვათ, რომ მეტი და მეტი გაიღონ, ანუ რასაც დათესავ, ვთქვათ, იმას იმკი გასცემეთ, როგორც ქალბატონმა ნანამბრძანა, მეც მივიღებთ და ის გაცემული არის ზუსტად ის, რაც ჩვენ უკან გვიბრუნდება, თუნდაც ჯანსაღი საზოგადოება, სწორად აღზრდილი ბავშვი, რომელიც საზოგადოების აბსოლუტურად სრულუფლებიანი წევრია და დღეს თუ ხვალ ჩვენი დაწესებულებიდან უკვე გარემოში ხვდება. ის არის ჩვენი შვილების გვერდზე, ჩვენი მომავალი თაობის გვერდზე და ეს ქმნის ფაქტიურად საზოგადოებას. და ეს ჯანსაღად აღზრდილი, იქჩადებული რაციონალური მარცვალი, სწორედ ამისი, რომელიც ბავშვმაც დაინახა, რომ აი ქველმოქმედი ადამიანი მოვიდა, გაიღო მისთვის რაღაც, ეს იქნება ნივთიერი თუ სულიერი. ჩვენთან რა საქმე არის? ჩვენთან არიან 6 წლამდე ბავშვის ასაკის ბავშვები. ჩვილი ბავშვები 6 წლამდე. და სხვათა შორის აი მამა გიორგი უნდა ითქვას, რომ ქველმოქმედების არსი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ აი ის კი არა ერთჯერადი რაღაცა მატერიალური მხარით რაღაცით დაპურება შეიძლება ასე ვთქვათ, ამ დაპურებას გაცილებით უფრო ფართო მნიშვნელობა აქვს, ის რომ ადამიანი რომელიც გრძნობს ვინმესაგან გარეთა მზრუნველობას, ყურადღებას, სითბოს და სიყვარულს, ის გარემოს მტრულად აღარ განიცდის და როცა გარემო მოკეთეთ გესახება, შენზე მზრუნველად გესახება, მერე შენ თვითონ სიყვარულით ხარ იქეთკენ მიმართული და ეს არის ის, რომ უნდა დაგვიბრუნდეს, უნდა ვნახოთ ჩვენ ეს ყოველივე, თორე თუ ეს არ განიცადე, ისე შეგახსენებთ, რომ რას ნიშნავს, ნუ დაუკვირდით ხორებს მარგალიტებსაო. ეს მადლიერების შეგრძნება ის არის, რომ უკეთ ისწავლოს ადამიანმა სიყვარულით აღევსოს გული. მოზარძი არის ლაპარაკი. ამ სიყვარულს და ამ სითბოს სიყვარულითვე ასუხობს. თავარი ის კი არ არის, რომ მე გავაკეთე და მე დამიბრუნდეს. თავარი არის, რომ დაბრუნდეს საზოგადოებაში. ის საერთოდ ამოვიდეს მისგან.
აი ის სიკეთე, რომელიც თავის თავადად არსებობს ადამიანში, ჩვენ რომ ვამბობთ აი ღმერთი ჩემში. აი ეს ყველაფერი ამასთან იყოს, აი ეს ურთიერთობა. აი ეს შედგეს აუცილებლად ადამიანებს შორის ურთიერთობაში და აი თქვენ რომელ წლამდე არის თქვენ? 6 წლამდე, 6 წლამდე არის ბავშვი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 6 წლამდე ასაკის ბავშვები საოცრად მგრძნობი არეთ განიცდიან მათადმი აი ყურადღებას და მსრულმელობას. ეს არის ის საბაზისო, აი ეს ასაკი. რასაც ჩავდეთ, მივიღებ ჩემ და თქვენ ახსენეთ ერთად გადაცემაში. დიახ, აუცილებლად ეს არის და გარდადახის ასაკში მივიღებ იმ ყველაფერს შემდეგ. ხო, და შემდეგ არის ისიცი ის რომ манифестиრდება და გამოვა და რაღაც აი ამათ გადაიქცევა და ხელმოქმედი ადამიანი ერთის მხრივ თავის თავს ასაზრდოებს და თავის თავში აღმოაჩენს ახალ ძალებს, ახალ სიყვარულს, მეც და უფრო მეც და ამავე დროს ერთდროულად მეორე ადამიანში ამას როგორც მთელი ცხოვრების საგზალს ისედებს. და ეს საგზალია მთელი ცხოვრებისა, პატარა ყურადღება და სითბო. მე თავად მახსოვს აი ასეთი ჩემი სკოლის პერიოდი და ჩემი სწავლის პერიოდი. ცოტა ისეთი იყო, რომ უფრო მეტად იყვნენ მოსწავლეები ორგანიზებულები იმისათვის, რომ ორგანიზებულად რაღაც გაეკეთებია და აი როგორც мама ბიძინა ბძანა, აი ავადმყოფის მოვლა და არა მხოლოდ ავადმყოფთან მისვლა და მოხუცებულის მიმართ ყურადღებისა და ზრუნვის გამოჩენა, ჩემი სკოლის პერიოდის ბავშვების მოწყალება ისეც იყო, რომ თუ აი სკოლაში მოსწავლე სწავლის მიმართ უფრო გულგრილი იყო და არ აინტერესებდა მას, რაღაცნაირად ეცი ეს კი არისო რაღაცა ისეთი პიონერული და კომკავშირული ღონისძიება, არამედ რაღაცნაირად აი გინდა და რომ შენს კლასში ყოფილიყო თუ შენს გვერდით ამხანაგე და იშველებოდი მეხვანებს ურჩევდით ერთმანეთს, წიგნებს ურჩევდით. აი ეს იყო და ერთი თანაკლასელი რომელიც დღეს საკმაოდ სერიოზული მდგომარეობა უჭირავს სოციალური თვალსაზრისით საზოგადოებაში, ხშირად უთქვამს რომ რაღაც ერთი ჯგუფი იყო ამხანაგებისა ერთი სკოლიდან მეორე სკოლაში რომ გადავედით და აი რამოდენიმე იყო ეს წრე, ერთი წრე და ლაპარაკობს აი თქვენ რომ გადმოხვედითო ჩვენ კლასშიო, მეორე კლასში იყო ესა. აი იქიდან დაიწყო ჩემი რაღაცა სხვაგვარი ცხოვრება, ხო, სხვაგვარად წარიმართა და მართლა არის რომ აი რაღაცა შეგხვდება ესე და აი ესეც დიდი ქველმოქმედება, დიდი მოწყალება, დიდი სულიერობა არის. იცი, ასე დახვდება ცხოვრება. არა მხოლოდ მატერიალური მხარე. არა მხოლოდ. აი ეს არის და სხვათაშორის კიდევ ერთი რამ აქვს ფსიქოლოგიურად, ჩვენ გვაქვს არავერბალური და ვერბალური შეტყობინებები, ერთი სიტყვით რომ ლაპარაკობ და მეორე ჩვენი ჟესტ მიმიკა რომ გამოიხატება და ზოგჯერ მართლა ისე გაიცემა რაღაცა მატერიალური და ძალიან სერიოზული და აი ისე კარგად ეტყობათ ამ გამცემ ადამიანებს, გამცემი აი როგორ არ ვთქვათ, ქველმოქმედთ. ისე კარგად ეტყობათ, რომ ისინი ამას ყიდიან. აი, გაყიდვა ხდება იმისათვის, რომ რაღაცნაირად დაიკავონ საზოგადოებაში ადგილი, ან ითქვას მათ შესახებ, ან რაღაცა ასე მიიღო. კი, ეს მატერიალური ეს იქნება, მაგრამ ჯერ გამიგია რომ ერთი ყუთს რომ მიიტანდნენ 10 კამერა მოყვებოდა ტელევიზიით და იმის შე გაშუქდეს. არა, აი ეცეთ აი ეს არის რომ ის შენს გაზიანებს და იქეთაც აღარ მიდის როგორც სიკეთე და სათნოებას ვერ აღწრავს ეს მოქმედება. ეს არ მოდის სულიდან და გულიდან, ეს მოდის იმიტომ რომ გაპიარდე სანადას მოხდეს. ხდება ძანშე. ისევე დეფიციტია ცოდნის, ალბათ იმ ცოდნის, რასაც უფალი გვასწავლის, რომ რასაც გასცემ, ეს შეიძლება არ იყოს გახმაურებული. ეს მადლი თვითონ მე უფალი მოგაყვანს. რა თქმა უნდა. არა, შეიძლება იყოს გახმაურებული და შეიძლება ეს იყოს, მაგრამ გულიდან წამოსული რო არის ეთყობა, ეს არის დადგმული, ხო? ხო, ეს უნდა იყოს, იცით რაღაცა აი
შინაგანად შენ ბედნიერი უნდა იყოს. აი მე არაერთხელ მეთქვამს, აი ვინმესთვის რაღაცა საჩუქარი, უბრალოდ აი დაბადების დღე და რაღაცა და თვალებში უყურებ და მეთქვამს, იცით როგორ, აი მე უფრო მეტად მიხარი, აი ეს შენ ეჯიბრები თითქოს აი სიხარულში და როგორ გაგიხარ და როგორ უხარია მას და შენ როგორ ბედნიერი ხარ რომ იქ გაახარე. რაღაცა მოხდა აი ასეთი. ესაა ეცეთ აი ძალიან მნიშვნელოვანი რომ მართალნი ვიყვეთ ჩვენ თვითონ ამ ქმედებაში. ხალთონ ნანა და ყოლას გეუბნებით რომ აი ჩვენ რა უნდა მოკითხოთ სხვას? როდესაც თავისი დედა, საკუთარი დედა იმის გამო რომ მისი შვილის აღმოჩნდა დებეგდა, თუნდაც ხშირ შემთხვევაში არის თვითონ მშობლის დაუდევრობით, ან ზედა სვამდა, ან რაღაც ვერ მოიქცა, ესაჭად ვერ მიაქცია თავის დროზე, ორსულობის დროს, ხო, ბავშვი ურაღება დაიბადება დეფექტით და უკვე ბავშვი მიატოვებენ და ჩვენ ამაზე ფილმის გადავიღეთ, მე მინდა ნაცვლად შემოგთავაზოთ და 2-3 წუთით ამ თემაზეც ვისაუბროთ, რომ აი საკუთარი დედა როგორ შეიძლება ბავშვი მიატოვოს და დატოვოს ხვის ანაბარა. შენთან ერთად თელმა სამყარო მიმატოვა. გავიღვიძებ და შენზე ვფიქრობ. ძილის წინ ჩემი ფიქრები შენზეა. იქნებ შენც ამ ქუჩაში დადიხარ. სულ მეშინია რომ ერთხელაც შემხვდე და ვერ მიცნო. ნეტა ერთხელ თუ ჩამძინებია შენს კალთაში. არ მახსოვხარ, მეუბნებია სულ პატარა გიპოვეთო. მაგრამ მე დედა სულ შენზე ვფიქრობ და შენ მენატრებ. Деда, მე შენ ძალიან მიყვარხარ. ცირეოდენი ნაკლის მქონე პატარებს თვილ და ზრუნველობით ახსავს ოჯახურ გარემოში უფრო მეტი შესაძლებლობა ეძლევა განვითარებისათვის. მშობლები ბავშვის ჩასახვის დღიდანვე უდიდეს პასუხისმგებლობას იღებენ ღვთის წინაშე, რომელსაც ყველა ჩვენთაგანი ბოლომდე უნდა აცნობიერებდეს. ყველა მიტოვებული ბავშვის თვალებიდან უსაზღვროდ დიდი სევდა მოდის და რაოდენ დიდია დანაშაული გაწირო საკუთარი ბიმშო მარტოობისა და უმედობისათვის დღევანდელ ისედაც დაუნდობელ სამყაროში. ყველა ადამიანს აქვს უფლება იზრდებოდეს და მოსიყვარულე ოჯახურ გარემოში მოთავართვეთ მათ ბედნიერ ბავშვებს, რომელიც ადამიანის ჯანსაღ პიროვნებად ჩამოყალიბებისათვის აუცილებელია. ყოველი ადამიანი ღვთის ხატად და მსგავსად არის შექმნილი და მშობლებმა მის სრულყოფასა და განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. უშვილობა თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი სატკივარია და თუ უფალი გიბოძებთ უდიდეს საჩუქარს შვილებს მიატოვებთ მათ ჯანმრთელნი თუ ავადმყოფნი, ისინი თქვენი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილია. დაშორიშორებულებს ვერასოდეს გეთვალთ სიმრთელისა და ბედნიერების განცდა. ბავშვი არ არსებობს ჩვენი დასხვისი. ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ შემსუბუქოთ მათ დღევანდელობის ისედაც მძიმე ყოფა. იქნებ თქვენმა პატარამ გ
გაგილამაზოთ და შეგემსუბუქოთ თქვენი სიბერის ჯამი. ნაცრისფერ ჩემს ოცნებებში სულ შენ დაგეძებ ძილშით, რომ ვერ გიპოვო ვერასდროს მე მეშინია ფიქრშით. უცნობ დათოლილ ქუჩებში ხელს ჩაკიდებდე ნეტა და რაც არ უნდა ვიჭირდეს დაგიძახებდე დედას. თან გამოხავდნენ რა ამ შეკითხვით, აი მოგვიყვეთ სტატისტიკურად რა ხდება და მე ისიც გამიგია რომ ბავშვ გიმკურნალებიათ, ოპერაცია გაიკეთებიათ და შემდეგ გამოჩენილა ისევ მის პატრონი. და ისევ უთქია რომ ეს ჩემი შვილია და აღუდგენია თავის შობლების სტატუსი. უამრავი შემთხვევები შემიძლია გავიხსენო, მაგრამ მართლაც აი დასანენია სიუჟეტიდანაც ჩანს, რომ აი ბავშვი როგორ იყვისო, კონდეს ის ჯანსაღი გარემო, დედა, მამა და მზრუნველი საკუთარი ოჯახი. ყველა ოჯახის შვილები ვარ და ყველას უნდა უსურვოთ, რომ კონდეს თავისი ოჯახი. მაგრამ აი მართლა ტკივნეული თემა არის არასასურველი ბავშვი. როდესაც მშობლის ზუსტად აი არასწორი ჩარევით, არა დაგეგმილი ორსულობა შეიძლება უწოდოთ, ცდილობს თავის არიდებას, იმ დედობის რაღაცა ბუნებისგან მიცემული აი რა ვიცი ბედნიერებას, ასაც დედობა ქვია, თავი არიდოს. მით უმეტეს როცა სახელზე გვაქვს უკვე ბავშვი სხვადასხვა პრობლემით. შემთხვევები არის, როდესაც მიზეზი ზუსტად არის ეს, არა სათანადო განვითარება ბავშვის ან განვითარების მანკები, როგორც სამედიცინო ენაზე ამას იტყვიან, მიზეზი მიტოვების და ინტერესი მშობელს. ჩვენ ფიქრობთ, რომ მაშინ მაინც გაუწეს, როდესაც ოპერაცია ჩატარებულია და ეს კორექცია ვთქვათ მხოლოდ ფიზიკურ ნაკლზე აისახება და არა გონებრივზე. მაგრამ საოცრება ის არის, რომ ხშირად არც ეს არის мотиваცია დედისთვის, რომ გადაწყვიტოს აი თავისი გადაწყვეტილება შეცვალოს და გადაწყვიტოს უკან დაბრუნება. ელოდებიან, როდის დადგება ეს დრო, რომ ბავშვი ფეხზე გაივლის. გაივლის თუ არა. და ძალიან დასანანია გვაქვს გარდაცვალების შემთხვევაში, როდესაც ფაქტობრივად ბავშვი არის ესეთი დაავადებით, რომელიც სიცოცხლესთან შეუთავსებელია და ეს გარდაუვალია გარდაცვალება. ჩვენ ვცდილობთ
თუ გაუხანგრძლივოთ მას ეს სიცოცხლე და მივცეთ ის ყველაფერი, რამაც ძალა მოუკრიბოს ბავშვს და შეძლოს ასე ვთქვათ არსებობა და გარდაცვალების შემთხვევაში, როდესაც მშობელს უკავშირდებით, რომ მოხდა ეს ფაქტი, აი ძალიან გულის ტკივილით, აი არ შემიძლია ვთქვათ დიდი გულის ტკივილით, ამბობს რომ დაისვენა და მე არც დაკრძალვა აღარ მაინტერესებს. ეს არ ვიცი, ისე ჩამწყდება ხოლმე ყველაფერი და ჩავფიქრდები, ნუ თუ არც ეს არ იყო იმისთვის რაღაცა ნიშანი იმის, რომ შემოbrunებულიყო თავი შვილისკენ. თუნდაც იმ მომენტში, როცა ყველაზე ძალიან უჭირდა. მოწყალებაზე საუბარდა ხელმოქმედება ზუსტად ეს იყო. ანუ უკვე აღარ არის და ის ბოლო შეეხოს თქვათ მის გარდაცვალს, ხო, თვალი დაუხუჭოს. აი ამასაც რომ უნდა რომ გაექცეს. ეს არის თითოეული ჩვენთა განის ტკივილი, მე ვფიქრობ. და ალბათ ყველა უნდა დავფიქრდეთ, იმიტომ რომ ყველა ის საზარელია, მუსაყოლა და მუსასფერა და ხა იგრო შეიძლება. ყველანი ვართ ადამიანები, რა თქმა უნდა, რისკისგან არავინ არ არის დაზღვეული. ჩვენი ჯანსაღი ცხოვრება, ეს ყველაფერი აგვარიდებს ასეთ გამოსავას ალბათ, მაგრამ ალბათ უნდა დავფიქრდეთ ისევ და ისევ, რა ნაბიჯს ვდგავთ, რისთვის ვდგავთ და რატომ ჩავდივართ აი ასეც. მომიზნე და რამოლენას ანა გვაქვს ჩვენ საფრანგეთსაც. ეგ ჩვენ ძირითადად მაინც ვთქვით რა არის უჯერო და რა არის მეუღებელი, მაგრამ გავამახვილებ ყურადღებას რაზე. როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, თუნდაც მოწალებითი მოღვაწეობა როგორ შევიძლოთ, როგორ შეიძლება რომ ადამიანს გქონდეს სწორი ცნობიერება. თუ ადამიანი თვითონ არ ითხოვს მოწალებას ღვთისაგან, ის მოწალე ვერასდროს ვერ იქნება. ერთ ლოცვას გავიხსენებთ, რომელიც თქვენ კარგად იცით, ყველა წმინდა ღვთისმშობლისადმი არის ეს აღვლენილი მოწალების კარი, განგეგე კურთხეულო ღვთისმშობელო და შემდეგ წელდება. და ასეთი ლოცვებით არის აღსავსე თელი წერვა ლოცვა. თუ ადამიანი თვითონ არ ითხოვს მოწალებას, ის მწალობელი და მოწალე უბრალოდ ვერ იქნება. თუ ადამიანს არ აქვს სინანული, განცდა სინანულისა და სინანულის საიდუმლოში არ მონაწილეობს. ხშირად მე მიმითითებია სულიერი შვილებისთვის, რომ თქვენ გეშლებათ, თქვენ ამბავს ყვებით და არ ნანობთ ამას. ანუ ეს არ არის ამბის მოყოლის საიდუმლო, როგორც რა თან გამოთქმისად, ეს არის სინანულის საიდუმლო. და თუ მხოლოდ ფაქტის და კონსტატაციას აკეთებ და ორგანიზმი ეს არც მოკეთება და ის სწორად შეიჭრება. ასე რომ ლოცვის გარეშე, სინანულის გარეშე წარმოუდგენელია სიყვარული თავიდან თქვი, რომ ადამიანმა შეიძლება ამგვარი მოღვაწეობა. ჩვენ ამოსავალ წერტილად გვაქვს რა, მარადიული ცხოვრება. და თითეული პიროვნება უნდა უკვირდებოდეს, რომ მაშინ მიდის თუ არა ასეთი უმაღლესი სულიერი პროცესი, როგორიც არის მოლოდინი მეორედ მოსვლისა. წამსის მე-11 წევრი გვაუწყებს მოველი აღდგომას ამ მტრედით. და ძალიან ბევრი ადამიანი არაფერსაც არ მოელის, აი დაუშვათ მოელის ფეხბურთის მატჩის დასაწყის, ევროპაში ტურნეს, მოელის რაღაც კონცერტს, ეს მოლოდინი აქვს. ანუ რაც ყოფითია ყველაფერი წარმავალია და აი ამის გამო რომ მარადილობაზე არ არის ორიენტირებული, ცარიერ რჩება. მე ხშირად ესეთი შეკითხვა დამისვია ადამიანებს, აი ყოფილხარ მეგობრების წრეში, კარგი კეიფიც იყო, ნადიმიც იცეკვეთ იმღერებს, რომ მოხედი ხედი და შეეხე მე გარკვეული პერიოდის შემდეგ, ხო, დროში. აი მოხედი სახში და ხარ მარტო. რატო? იქ ხოლმე მატერიალური აიღე, სულიერი არაფერი. რაც წარუშლელი გააკეთა ის გულზუხარი, ასულზუხარია და გაცხადა. ეს ქეჩაც ისიკეთეს, რაც გააკეთა. და მე გული წყდება, რომ აი მე რამდენი სიკეთე გავაკეთე და იმან ერთიც არ გამიკეთა. ანუ ეს ღვთისთვის არ გავუკეთები, ასე რომ ჩვენ აუცილებლად თუნდა ესე იგი შევძლოთ, რომ ადამიანებს მათი რაობა შევაცნობიოთ, რომ ქრისტიანული ანთროპოლოგია, რომ ადამიანს გარდა სხეულებრივი მოთხოვნებისა აქვს სამშვინველისეული მოთხოვნები და აქვს სულიერი. სამშვინველისეული ის არის, რაც ღვთისმშობლის აზრით მოიარება, თუ მოიაზრება, თუნდაც დიდი სპეციალისტი გამოხვიდე ან მუსიკოსი, ამ ღვთისმშობლში დასრულდება ყოველივე ეს. მაგრამ ის რაც მარადიული არის, ის აი ამიტომაც არის, რომ წმინდა მამები შეგვაგონებენ, რომ თუ გინდა ღმერთმა მოგიტეოს, აკეთე სიკეთე, აკუთ აკეთე სიკეთე განურჩევლად. ეს ახარებაშიც არის, არა მარტო ის, რომ ჩემ შვილს გაუკეთო სიკეთე, არამედ სხვასაც გაუკეთო სიკეთე. ერთ საკითხად შე ხები ძალიან უჭირს ადამიანებს გაიგონ ის საკითხი, როგორ შეიძლება მტერი შეიყვარო. და ამის გაგება ასახარევისეული სწავლები ძალზე მარტივი არის, თუ ჩვენ გავიაზრებთ, რომ მაცხოვარი მარტო ჩემთვის კი არ მოვიდა და ეცვა ჯვარს და სისხლი დაქვი, არამედ მისთვისაც მოვიდა. ამას ძალიან დიდ პატივს უნდა ვცემდე. მაგრამ ამ ცნობიერებამდე უნდა მივიდე ჩვენ ლოცვით, მარხვით, ამის აუცილებლობა ან და თუნდაც ის, რომ ის პიროვნება, რომელიც მე მაჭიროებს, ის ღვთის ხატად არის შექმნილი. უცმინდეს
მოსვარამდე ჯერმე ბცანა დიდი მარგალიტი რო ჩაგივარდეთ ტალახში რას ისამთ ამოვიღებთ და ისევ გავლიცხავთ ისევ მარგალიტი იქნება ასეთი არის ცოდვილი ადამიანი მათ შორის მეც და აი უნდა შევიძლოთ ტრი სიყვარულის ოღონდ ცოდვას უნდა განვეშოროთ რაც ამ მტერსაა ჩვენ დამოვარდ ამის თანაზე არის არ უნდა ვიყოთ ცი რომ მოწყალებითი მოღვაწეობის გარეშე წარმოუდგენელი ადამიანის ცხონება და ადამიანი ამაზე დღე და ღამე უნდა ცხოვროდეს აგიწმინდა ილია მართალმა ბცანა აი ჩვენ თავს უნდა ვკითხოთ აბა ამ დღეს მე ვის რა ვარგე ძალიან მნიშვნელოვანია ამიტომაც მისი წმინდა შეგონებებითაც ამიტომაც წმინდა სინოდმა შერაცხა წმინდა ილია მართალი წმინდანად და ყველა ადამიანს შეუძლია გახდეს წმინდანი ამიტომაც მოვიდა უფალი აი ზოგი ბძანებს რომ მე წავიკითხე რაღაცნაუშად სრულება თეოლოგიური და დაუბრკოლდი დაუშვათ იონეს ინელის კიბე და მე მიკითხია რომ შენ ვისი კურთხევით წაიკითხე ეს არ უნდა წაგეკითხა ჯერ უნდა წაიკითხო აი ია პირველი კლასის მასალა და ეს მეათე კლასის მასალა მერე უნდა წაიკითხო ისე როგორც მეხუთე კლასელს არ უნდა მივცეთ მეათე კლასელს ასე თქო და თვითნებობა ხორცი არ უნდა მივაძოთ საჯმელად აი თვითნებობაც ხელს უშლის მოწყალეობით მოღვაწეობას და პირველი რაც დავიწყე თუ ადამიანი თვითონ არ ითხოვს მოწყალებას ღვთისაგან და სინანული არ არის და მარადისობის კენ არის მზირება ის მოწყალე უბრალოდ ვერ იქნება. ხალხთან თქვენი აზრი აი ფაქტთან დაკავშირებით მე ძალიან მაწუხებს ეს თემა, რაც დედა საკუთარი დედა თავისი ატარა და ესე როგორც ცხოველი ალბათ არ შეგვარგვეცეს კიდე ესე იქცეო. ხო, ძალიან მინდა მამაბიძინას ნათქვამი ფსიქოლოგიიდან დავა დასტურო დედათ დიდი კადრიერება ხო ეს მაგრამ ის არის ღვთის სიტყვა უმაღლესი სიტყვა მაგრამ ფსიქოლოგია გვერდით კიდევ დავაყენოთ ამჯერად ხო კიდევ ერთხელ ეს არის ის აი სინანულის თემა იქ სადაც სინანული არ არის მოწყალება არ არის არა ესე ითქვა ქრისტიანული რელიგიიდან და საერთოდ ზოგადად რელიგიიდან გამომდინარე. და არის ფსიქოლოგიაში ასეთი რამ, რომ როცა მე ვიღებ პასუხისმგებლობას ჩემ თავზე, მე ვიღებ პასუხისმგებლობას აქედან საზოგადოებაზე და ბუნებაზე და სამყაროზე. ვიღებ პასუხისმგებლობას. და აი ამ პასუხისმგებლობის მდგომარეობაში მყოფი როცა ვხედავ რომ აი გარეთ საზოგადოებაში ისე არ არის ყველაფერი თქვათ იქ მათხოვარის ის იქ ვიღაცას წამლის ფული არ აქვს შია წყურია რაღაცა ასეთი არის მე როგორც საზოგადოების წევრი მე როგორც პასუხისმგებელი ჩემი თავის წინაშე და საზოგადოების ბუნებაზე სამყაროზე და ღმერთის წინაშე მდგომი ადამიანი განვიცდი იცით დანაშაულის განცდას რომ მე სადღაც რაღაცა ის ვერ გავაკეთე შეიძლება მთელი საზოგადოებისათვის მე რა უნდა გამიკეთე ესე ვიფიქრო მაგრამ არის აი ეს არის თქვენ რომ ბრძანეთ რომ თუნდაც ის ლოცვა რა შეიძლება ეს ისეთი რამ იყოს რომ შინაგანი სურვილია და შინაგანი განცდა არის რომელიც მე გამაჩნია აი დანაშაულის განცდა როცა აღიძრება ეს რელიგიის ენაზე არის უკვე ის რომ სინანულია და ეს სინანული არის აი რელიგიურ სინანულს აქვს და რელიგიურ მწუხარებას ხო აი მწუხარეთ ხდები და რელიგიური მწუხარება არის ფსიქოლოგიაში ამბობენ ერთადერთი მწუხარება რომელსაც სიხარული მიუ აქვს სხვა მწუხარებათაგან განსხვავებით. რელიგიურ მწუხარებას იმიტომ აქვს სიხარული, რომ ის გაგაცნობიერებს შენ თავსაც და შენს მოქმედებას რაღაცა დოზით, რა უნდა გაგეკეთებია, რა უნდა გააკეთო. და როცა ამას გაიცნობიერებ, როცა ამისი გამოთქმას მოახერხებ, ანუ აღსარების დროს ამას წარმოთქვამ, შენ რაც იყავი მანამდე, იმაზე მეტი ხარ. ამიტომ რელიგიურ მწუხარ ებას მოაქვს სინანული, მოაქვს აღსარება და იქედან მერე უკვე ადიხარ იმაზე მაღალ საფეხურზე შენ თავშივე ვიდრე იყავი. ამიტომ იგი სიხარული სქმნის შენში და ამიტომ ამბობენ რომ ფსიქოლოგიაში რომ რელიგიური მწუხარება ერთადერთი მწუხარება რომელსაც მოაქვს სიხარული. ეს არის სინანულის გზა. ეს არის იმისი განცდა რომ მე აქ რაღაცას ისე ვერ ვაკეთებ. მე თვითონ და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება აი ის რომ დედა უარს ამბობს თავის
შვილზე, თავის ნაყოფზე, თავის სისხლსა და ხორცზე. აქ ყოველთვის ორი რამ უნდა იყოს. ერთი არის, რომ ფსიქიკური თვალსაზრისით არაჯანსაღი მდგომარეობა გვაქვს. რას ნიშნავს არაჯანსაღი მდგომარეობა? როდესაც ადეკვატური არა ვარ რეალობასთან შესაბამისობაში. ეს არის, იცი, ნევროტიკისათვის დამახასიათებელი არაადეკვატური მოქმედება რეალობის ვერ ახლა, მაგრამ აქ არის დედობრივი ინსტინქტი. ჩვენ ახლა ამისი ღრმა ანალიზი ჩვენ ვერ გავაკეთებთ, თორემ დედობრივი ინსტინქტი არის თქმა. ხო, დედობრივი ინსტინქტზე ვარის თქმა, იქ მეორე ინსტინქტის გააქტიურება არის ადამიანში და ეს არის სიკვდილის ინსტინქტი. და როდესაც ეს სიკვდილის ინსტინქტი აქტუალური ხდება შენში, ეს არ არის ის გზა, რომელიც მაცხოვრის გზა სიკვდილითა სიკვდილისა დამდგუნელ. როდესაც მე ჩემს რაღაცა დიდ გაჭირებას საკუთარ ტვირთად ავიღებ და ეს საკუთარი ტვირთი იქნება, მე ამ გზაზე, ამ ტკივილის გზაზე მოვკვდები, უნდა მოვკვდე და უნდა ავდგე, უნდა მოვკვდე და უნდა ავდგე, უნდა დავეცე და უნდა ავდგე. მაგრამ ამას სიყვარული ჭირდება, ამას რწმენა ჭირდება. ამას შენი შინაგანი და არ არის იქ. არ არის. აი უბრალოდ არ არის. ეს რო იტყვიან, რომ აი სოციალური რაღაცა სიდუხჭირის გამოა, ყველაფერი ყველგან არის, მაგრამ დედობასთან მიმართებაში ეგ არ არის. დედობა, აი ეს არის სიმბიოზური კავშირია. აი ამ ორ სხეულს შორის. ეცეთ სამშობიარო ტკივილები რატომ არის ასეთი ძლიერი, რომ ფსიქოლოგიაში ამბობენ ყველაზე ტრაგიკული ორგანო არის საშვილოსნო. რატო? იმიტომ რომ იქ გაზრდილი ნაყოფი, შენი სისხლი და ხორცი მოდის დრო და უნდა გამოაძევო, დაეხმარო მას გამოძევებაში და მასაც უნდა ნაყოფს გამოვიდეს, თან არ უნდა, მაგრამ ის უფრო ისწრაფვის დედა არა, ცხრათვე გახდა და უკვე უნდა გამოვიდეს. და ეს ტრაგიკული ორგანო რა გააკეთოს? გაუშვებს, არა წავიდეს, არა არ წავიდეს. ნუ რა თქმა უნდა, ასე ცნობიერად არ ხდება ეს, ხო? სხეულის ენით ხდება, სხეული აკეთებს ამას და აი ეს სამშობიერო ტკივილები ის არის, რომ წავიდეს, არ წავიდეს, წავიდეს, არ წავიდეს და როცა ჭიპლარი გადაიჭრება, ფიზიოლოგიური კავშირი დედასთან და მამასთან, მშობელთან, შვილთან დროები წყდება. მაგრამ მერე არის, რომ კერძე უნდა მიიკრა, მერე არის აი ძუძუმწოვის პერიოდი, ისე ბავშვი ისე უნდა აი აქ სხეულთან დედასაც უნდა და მერე არის ის ურთულესი პროცესი, რომელსაც ფსიქოლოგიური მშობიარობა ქვია, როცა ჭიპლარი გადაეწყება და აი მერე უკვე უნდა წავიდეს ის თავის გზაზე, აი თავის გზაზე და დამოუკიდებელი უნდა. ეს არის, იცით, ისეთი ბიოლოგიური პროცესი და იქ რო ფსიქოლოგიური ერთება დედობის ინსტინქტი და ის რომ სოციალური ვალდებულება და პასუხისმგებლობა და ის რომ ღმერთის წინაშე გეხარ შენ და ვისთან სად როგორ ეს არ აქვს ადამიანს, ვერც განვიკითხავთ. აი იქ დახმარება მართლა საჭირო. იქ მართლა გასაკეთებელი ბევრი რამ, არა მხოლოდ ფსიქოლოგიური, ფიზიკურ დონეზე, მატერიალურ დონეზე. მე ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ აი ადამიანი, რომელიც ცირედ მორწმუნეობაზე ლაპარაკობთ არა ჩვენ, აი ამ წუთში ხო მე პირადად ასე ხო, აი სულ მცირე მორწმუნეობაც კი აი შეგაძლებინებს, რომ ნებისმიერი ტვირთი შენი ერთმირთო იცით, შენია ეს ტვირთი. წყალებაზე ვსაუბრობთ ზუსტად და ჩვენ ალბათ ადამიანები, ვისაც დააჯილდოვა უფალმა, ეს ალბათ ამ ბავშვებს უცად ხელს უწყობთ, იმიტომ რომ ჩვენ გაცნობიერებული ვართ, რომ მას ეს სითბო სჭირდება. ჩვენ უნდა ვიყოთ მოწყალე მათ მიმართ, მივიღოთ ისეთები, როგორც ისინი არიან. მშობლებისგან. ყველაზე ძალიან მშობლისგან ჭირდებათ, იცით? აი ეს არის ბიოლოგიური კავშირი, ეს ბიოლოგიური კავშირი ფსიქოლოგიურს ქმნის და ამის გარეშე ადამიანი არავინ ამ ქვეყნად იმაზე უბედური არ არის, რომელსაც არ აქვს განცდა იმისა, რომ დედას უყვარს. მე მინახავს ის ბავშვები, რომლებიც მშობლებმა დატოვეს და არაერთი და ორი, რომელსაც უზომოდ უყვართ ის მათი დედა, რომელიც მიატოვეს და ის მისმა სამშობლო გარემომ შექმნა ეს სიყვარულის
და ეს ისეთი რთული თემაა. ამ შემთხვევაში არტისტომ კიდე მშობელს აი ჩვენ ფილმში ვიმსგავსი ის ერთ-ერთი თავარგმირად ესე მის რეალურ ცხოვრებაზე აგებული მშობელმა მიიყვანა პატარა ასაკში და მან დღესაც არის ის მისი დედა ვინ არის და ალექსიც არის რომ ეხაზრო შეხვდება მეშინია რომ ვერ გიცნო. ან გონება შესაძლებლობასთან ალაპარაკი აქ ან რაღაცა ესე დეფექტთან ალაპარაკი თორე ეს ინსტინქტის თონეზე არის სხვა თუ არაფერი ინსტინქტზე თქვა ადამიანმა ვარი. ეს არ არის ის თემა რომელზე და ჩვენ შეიძლება რაღაცა საყვედური თქვა გულისტკივილის მეტი და იმისი გამოკვლევისა და შესწავლის მეტი არაფერი არ ჩება და ზრუნვა. ზრუნვა იმ ბავშვზე გაათმაგება. რას დანაკლისი მიიღო ჩვენ გვაქვს გავესაუბრეთ საზოგადოების ცნობილ ადამიანებს ჩვენი ტაძრის მოძღვარს მამაზურაბ ჭედლიშვილს და თუ შეიძლება სიუჟეტი რომ ნახოთ. თელი ჩემი 15 წლიანი აი აქ მოღვაწეობა რაც ამ მოზარდებთან ერთად დრო გამიტარებია და ეს დაახლოებით 9-10 წელია ბოლოს უკვე როდესაც ის ფონდი შეიქმნა რაც შევქმენი რომ არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდები და ჯანმრთელები ერთად ეს სწორედ აი ამ საქმეს ემსახურება იმიტომ რომ აბსოლუტურად ადეკვატური ურთიერთობები და ჩვეულებრივ მისაღები თემა მაგულისხმობ რასიცით ძალიან ბევრი ბავშვია ჩემთან მაგალითად ეხლა ცოტა ნაკლებია ასეთი რაოდენობა მაგრამ არიან ბავშვები რომლებიც გარკვეულწილად აი გაკვეთილიდან გასვლა უწევს იმის გამო რომ აუცილებლად უნდა ჩამოს ან ნემსი გაიკეთოს ან ის ამას ასე შემდეგ და აი როდესაც ამას სხვა დანარჩენი თვითონ აკონტროლებს რომ ჩამის დრო გაკდა დროზე გადი და ის მე მეუბნება რომ ჩამის დრო აქ და გავიდეს რა ნემსის დრო აქ და დროზე უნდა გავიდეს რომ ნემსი გაიკეთოს და შაქარი გაიზომოს და კიდევ რაიმე სხვა. ეს არის ის განსაკუთრებული თემები, რომელიც აი აქ ტრიალებს და აქ სუფევს. მოწყალება თავად და კეთილი საქმის ქონა, ჩემი მოგრძალებული აზრით, უდიდესი მადლია ადამიანისათვის და თუ მან ერთხელ მაინც იგემა ეს ზეციური მადლი, შემდეგ იმას აღარ უნდა არავის წაკეზება, ის თავად მიყვება ამ გზას და გააკეთებს. თავარია ის პირველი დაბიჯი გადადგას ოღონდ გულის და გონების კარნახით და არა ვიღაცის წაკეცებით და არა დავალებით. ესე იგი, მისი გულის კარნახით უნდა კეთდებოდეს, უანგაროთ უნდა კეთდებოდეს ეს იკეთე და აი ეს მადლი მაშინ შემოა ისეთი განუზომელი ძალით, რომ მერე ის ამ საქმის კეთებას აღარ შეეშვება. ამიტომ უნდა გადადგას პირველი დაბიჯი, სადოს გააკეთოს და დაინახოს რამდენ გზის მეტად მიეზღება ის გაღებული მადლი მას. ძალიან მშირად ვიმართლებთ თავს იმით, რომ არ გვაქვს საშუალება, მაგრამ სახარებაში წერია, რომ არ შეიძლება მარტო ფინანსებით განისაზღვროს. ნამდვილად ვფიქრობ, ღმერთი არ გვიცვლის თეთრებს და ლარებს, მაგრამ ერთი კეთილი სიტყვა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც დაძრგუნულია მეჩი პატიმრების მონახულება, იგივე თუ ვინმე ახლობელია და ჭირში მიატოვებ, ვფიქრობ, უფრო დიდი დანაშაულია თუ ვიდრე ის, რომ ვიღაცას ფინანსურად უბრალოდ ვერ დაეხმარო. ანუ იგივე სიტყვერი ნუგეში, გვერდში დგომა, მე ლოცვა, ლოცვაში მოხსენიება, ანუ ამით შენ ხვდები თუ როგორი ახლობელია ეს ადამიანი შენთვის და ძალიან მткиვა გული, იმიტომ რომ ის რასაც ვეძახით ადამიანობას, იგივე ის რომ წირში არ უნდა მიატოვო ადამიანი, უნდა ანუგეშვა, არ უნდა მიატოვო მაშინ, როცა ყველაზე მეტად ჭირდები, ხო? რაცა იშვიათობა და ხშირად მესმის რომ იშვიათი ადამიანი ასეთები აღარ არიან. ადრე ეს ასე არ იყო და სულ მიკვირს ადამიანი ადამიანი უნდა შეასრულოთ ის მისია, რაც აქ ისრია. შეიძლება რაღაცა ვერ შეძლო იმ მომენტში და ელემენტარულად სიზარმაცემ დლიოს, მაგრამ შენ გაკისრე უდესი მისი ადამიანობის და უნდა შეძლო, უნდა ზიდო ის ტვირთი. მოწყალობა მრავალფეროვანი არის და მრავალი სახით შეიძლება გაიცეს და შესრულდეს და იდგეს ნაბიჯი, მაგრამ ბავშვებისთვის ყველაზე უფრო მთავარი არის მის მათი მოქმედებით. მათ ახლა შეიძლება თქვა მატერიალურად არ შეეძლოთ ვინმეს დახმარება, იმიტომ თვითონ არ არიან რაღაც შემოქმედების წყარო, მაგრამ შეუძლიათ რომ მათი მოქმედებით ადამიანებს დაეხმარონ. აი ესე როგორც თქვა არის ძალიან ბევრი შემთხვევა დღევანდელ დღეს უკვე ფაქტიურად დაიკარგა ეს ასაკიანი ადამიანების დახმარება. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც თქვა ადამიანს უჭერს თუნდაც სუმცირედი მოქმედება, რომ ავიღოთ თქვა გადასასვლელზე გადასვლა
ანუ თქვათ ტრანსპორტში, ტრანსპორტში გარკვეული ადგილის დათმობა და ესეთ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ ადამიანმა ეს ამ სახით გააკეთოს მოწყალება. შეუძლია რომ დაეხმაროს ასაკიან ადამიანებს. შეიძლება საერთოდ უცნობი იყოს ადამიანი, მისთვის მეზობელი იყოს, თქვათ, ან ქუჩაში საერთოდ უცნობ ადამიანს დაეხმაროს, ამდენად შეუძლია. ან მეზობელს თუ არ შეუძლია თქვათ რაღაც გარკვეულწილად მოიტანოს საკვები პროდუქტი, ან პური, ან რამე ასეთი, რაც მის არსებობას ესაჭიროება, დაეხმაროს ასეთ რამეში და გაეგზავნოს ის მას და მოუტანოს ამ პური, ან თქვათ კიდე რაც მას სჭირდება. აი ესეთი სახით შეიძლება რომ გამოხატოს მან მოწყალება. შეუძლია რომ თქვათ თავის ახლობლებთან, მეგობრებთან რამდენადაც შეუძლია თუ ვინმეს უჭირს თქვათ სწავლაში და მას უფრო მეტი ნიჭი აქვს, შეუძლია მას დაეხმაროს და რაღაცნაირად გვერდში დაუდგეს მას, რომ უფრო მისმა მეგობარმაც უფრო მეტი შეძლოს და უფრო მეტი ისწავლოს, ათა ცხოვრებაში მე ერთად უნდა გაიტარონ მათ ეს ცხოვრება და აუცილებელია რომ მე გვარზე მას ყავდეს განათლებული ადამიანი და მსოდნი ადამიანი და არ მოუხდეს მე თვითონ მარტო წვალება იმისა თუ იფიქროს 1000 ადამიანის პრობლემაზე. ასე რომ ყველანაირად უნდა მოხდეს დახმარება. აი პატარებს შეუძლიათ ასეთი სახით გამოხატონ მოწყალება და ასეთი სახით იმოქმედონ. მარი, თუ გაგიღიათ მოწყალება და რა განცდა გეუფლებათ ამ დროს? ერთხელ ვიყავი მიუსაფარ ბავშვთა სახლში. იმდენი ვითამაშეთ, ვიცეკვეთ ერთად, კარგად გავერთეთ და რო წამოვედით, ძალიან კარგად ვიყავი. მეგონა რომ მათ რაღაცით სულიერად დავეხმარეთ და ნუ ჩემი მეგობრები არიან ისინი. ყველაფერი ერთად თამაშობთ, ერთად მღერი ვართ, ერთნაირი მოსაზრებები გვაქვს რაღაცებზე. თუ გადმეურდა მისვლა, თუ ის ერთხელ დიახ, მივდივარ ჩემ მეგობრებთან ერთად, მივდივარ ხოლმე. ეხა ვაპირებთ რომ თეატრიც წავიდეთ და სპექტაკლები უჩვენოთ. სასიამოვნოა ძა. მამა ბიძინა, თუ და ქალოდონ ნანსაც შევეკითხები და ამ შეკითხვას, ოჯახზე თუ არის დიდი წილი პასუხისგებლობა, თუ რა გარემოში, რა ადგილას გაიზარდა ადამიანი, რომ აი ამ ასეთ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს, რადგან ჩვენ ძალიან ლაპარაკობდით. აი თქვენი აზრი როგორია ასეთი? ეხლა ნამდვილად მართალი მზადდებით მამა გიორგი. როდესაც დედა ტოვებს ბავშვს, აქ აშკარად იგრძნობა რომ იმ ოჯახურ გარემოში სადაც ის გაიზარდა სულიერი გარემოს დეფიციტი იყო. ოჯახი არ არის მარტო დაუშვათ ატრიბუტიკა, იქ პიანინო დევს, ვერსაცრუტია, გაზია, ტახტია და ასე შემდეგ. ოჯახი არის უფრო სკოლისა სულიერი გარემო. რავს გულისხმობ? ლოცვები, რომელიც აღესრულება დელა საღამოს, ხატები, რომელიც არის დასვენებული სახათე კუთხეში და გარკვეული განგზავნული მიმართება. ოჯახში იცავენ მარხვას. ოჯახში აქვს განსაზღვრული დრო სწავლისათვის, ლოცვისათვის, დადიან ტაძარში. და როდესაც ამის დეფიციტი არის, ასეთი პიროვნება, რომელიც ამ ოჯახიდან გამოა, ეს ექნება ვაჟი თუ ქალი, იოლად მიიღებს გადაწყვეტილებას დატოვოს შვილი. და ამიტომ თუ ჩვენ გვინდა ამის პრევენცია მოახდინოთ, კარგი იქნება თუ ოჯახები თვითონ დაუახლოვდებიან ეკლესიას. ეს იმ დედისთვისაც და თვითონ მამაკაცის, როცა იცის რომ მისმა ცოლმა თვითონ ოჯახმა ეს გააკეთა, მარტო დედას არ ეხება, ეს მამასაც ეხება ჩემის აზრით. და მთელი ცხოვრება დაიტანჯებიან, დაიტანჯებიან იმითი, თუ რა გააკეთეს მათ. და ამისათვის სწორედ ეს არის საჭირო, რომ მოზარდი როცა იზრდება, მას ეს აზრადაც არ უნდა მოუვიდეს. არ უნდა მოუვიდეს აზრად. მე ერთ ძიმე შემთხვევას მოგიყვებით, რომელიც ჩემს პრაქტიკაში იყო. გოგონა მეუნებოდა, რომ მას ძალიან მოსწონდა ვაჟი და ხშირად ხვდებოდნენ ერთმანეს. შევატყვი ამ გოგონას, რომ ესეთი თავისუფალი საქციელი არ ჩაედინა ჯვრის წერამდე, მან მაინც მოხდა ეს. დაფეხმძიმდა ეს გოგონა და მეუნებოდა, რომ ვაჟი მეუნებაო, რომ მოიშალე მუცელიო. და მეუნები, რატო გეუნება მეთქი? მოგიყვან ცოლადო. მე მეუნებოდი, რომ არც მოიშალო მუცელი და არც დაუჯერო. თუ ჯერ ერთი ცოდვა ჩაიდინე და ახლა მეორე უნდა დაამატონ კვლელობა კიდევ და საკუთარი შვილის. იძალა იმ ვაჟმა და მართლა გააკეთა ეს გოგონა. ძალიან რთულად განვითარდა ურთიერთობა. 6 თვის მერე ეს გოგონა დაკარგულიყო, მოვიდა და მითხრა, უნდა მოეკლა თავი. მე ვთქარი შვილო, რატომ მეთქი? ნუ აი ეს მუცელი მოიშალეო.
მე ვთქარი ძალიან ცუდი რამ გაიკეთე, მაგრამ უფალი მოწყალია და სინანულით მევიდე თქო. თურმე ამა სინანული კი არა, რა მითხრა ეცე? იმაჟმაო სხვა ქალი მოიყვანო, გოგო. მე ვთქარი ხო გეუნებოდი მეთქი. ცოდვიან გზაზე მავალ ადამიანს არაზოს არ წარემართება ხელი. Да, ми то оჯახიდან მოდის ეს იმის განცდა, რომ აი რამდენად აქვს ადამიანს თავისუფლების ხარისხი. ჩვენ ვამბობთ დემოკრატია, მაგრამ გვაიწყება და ამას ჩვენი უცნაესი გვახსენებს, რომ თავისუფლებას თან უნდა ახდეს თავისი მოვალეობები და პასუხისგებლობა. ამის გარეშე ანარქია იქნება. Да, то ай სწორედ ეს არის, რომ ადამიანს აიწყება თავისი ვალდებულებები ღვთის მიმართ, მოყვასის მიმართ, პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე, იმ გარდაცვლილი ბავშვის წინაშე, რომელსაც ის კლავს. Да როგორ შეიძლება ეს იყოს ბედნიერი? ბედნიერება განა მარტო ის არის, კარგი ჭამო და სვა და ასე შემდეგ. Да ოჯახში თქვენ რა ძანეთ იმ თემას და თავიდავე უნდა იყოს ესე იგი განსაზღვრული, რომ ბავშვმა უნდა იცოდეს რა არის ხორციელი გარემო და ის აუცილებელი რაც უნდა დაეკმაყოფილოს და ის საზღვრები რასაც არ უნდა გაცდეს და რა არის სულიერი და არის სხვა უფრო ვარის მდგომარეობა იმის გამო რომ სულიერ საზრდოს ვერ იღებს ადამიანი შემდეგ დემონურ ცნობიერებასთან ხდება წელნაყარი ან ესე იგი ასტროლოგებთან მიდის ან კითხავებთან აინტერესებს მიღმო სამყაროსთან ერთობა და უშუალოდ დაცემულ ანგელოზებთან აქვს პირდაპირი კავშირი. ძალიან რთულია ესე იგი ადამიანის ამ მდგომარეობიდან გამოყვანა მხოლოდ ერთი შემთხვევა, რაც თვითონ ეს აღწერილია სახარებაში, ესე იგი დავდომილ განრღვეულ ადამიანს ეკითხება უფალი: გნებავს არათა განეკურნო? და ჩვენ ხშირად პასუხობთ: არა. რატომ არა? არ ვლოცულობ, არ მარხულობ ტაძარში, არ დავდივარ და ვაკეთებ იმას, რაც მინდა. აი მე თავისუფალი ვარ და მინდა ჩავაბარებავს, მინდა არ ჩავაბარებ, მაგრამ ავიწყდებათ პასუხისგებლობა. მოვალეობა. მოვალეობა. და სწორედ ამიტომ თქვენ სწორი ბზანეთ, ოჯახს ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. თუ რამდენად არის შექმნილი სულიერი გარემო, მე ახალგაზრდებისთვის ძალიან ხშირად მითქვია, კარგია, რომ ქალს და ვაჟს მოსწონთ ერთმანეთი, უყვართ და აქვთ ეს ახალგაზრდული შემართება, მაგრამ არ დაივიწყონ უფალი. უფალი ბძანებს 2 და 3 ჩემი სახელით შეიკრება. მე მათ შორის ვარო. და თუ ისინი უფლის სახელით არ შეიკრებებიან, უფალი მათ შორის არ იქნება და მაშინ არის, რა თქმა უნდა, არასოლის ცნობიერება, არასოლის დამოკიდებულება. ეს მიზეზიც გახლავთ ოჯახის ნგრევისა და ხშირად ყოფილა შემთხვევა, ის ოჯახი, სადაც აბორტი გაუკეთებიათ, დაანგრეულა. Тоже დიდი ცოდვა აქვს, შეუნანებელი ცოდვა და ამიტომ არის მადლი ვერ დაივანებს ასეთი ადამიანების ცნობიერებაში, გონებაში, ოჯახში არ არის მადლი განძარცული. ყველაფერი აქვს და დაუშვათ აგარაკია, თანხა არის, ყველაფერია, თუნდაც ეს არ იყოს ამას რამნიშნულობა. მაგრამ ოჯახის გარემოს, სულიერ გარემოს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ამიტომაც კლავ მისი უწმინდესობის ილია მეორე სიტყვებს გავიხსენებ. ადამიანი რო ჩამოყალიბდეს სრულყოფილ მოქალაქედ და თავისუფალ მოაზროვნე ადამიანად, აქ არის საჭირო ოჯახის, სკოლის და ეკლესიის ძალისხმევა და არ შეიძლება გარიყო ამ პროცესიდან ან ეკლესია, ან ოჯახი, ან თუნდაც სკოლა. გიორგი, აი ერთი საინტერესო მაგალითი უნდა მოგითხროთ ახლა. ჩვენთან მოვიდა მამაკაცი, რომელსაც ჰქონდა პრობლემა ოჯახში. და ეს პრობლემა იყო დაკავშირებული იმასთან, რომ ყავდათ არასრულფასოვანი გონებრივადაც და ფიზიკურადაც შვილიშვილი. და თავის საკუთარი სახლი აქვს თბილისში და საკუთარი სახლში, ეზოში არის თავისი შვილის კიდევ ცალკე სახლი. ანუ ერთ ეზოში ორი სახლი საკუთარი. და ბავშვი, როცა უკვე სამშობიაროშივე უთხრეს მშობლებს, რომ აი ესეთი დეფექტით იყო, მაინც ამოიყვანეს. შესთავაზეს ეს იყო ასეთი, შეიძლება დაეტოვებიათ თუ რაღაც ასეთი იყო არცი, რომ მაგრამ წამოიყვანეს. და მოხდა რა? დედამ ვერ მიიღო ბავშვი და გაიოცხოვა. Да, ай იქ სადაც ბავშვი ბებიასთან და ბაბუასთან იყო, მიუხედავად იმისა, რომ ეს ერთი ეზო იყო და ასეთი ძალიან დიდი სივრცე არ აღშორებდა, იმ სახლში ვერ შედიოდა. მე მეორე შვილი შეეძინათ. ახლა იმ მეორე შვილისათვის ეს პატარა ბავშვი არის ავადმყოფი ბავშვი, ხო? დედა ცდილობდა, რომ მეორე შვილს ეს უფროსი ავადმყოფი არ ენახა. გაჩნდა უთანხმოება ბებიას, ბაბუასა და ამ ახალგაზრდა ოჯახს შორის.
და ბაბუ იყო რისთვის მოსული, რომ ამბავს კი უვლით, რაღაცა პატარა წარმატებებიც გვაქვს და ეს წარმატებები, რომელსაც ის აღწერდა, სუბიექტურად გაზვიადებულიც კი იყო, იმდენად უნდოდა, რომ წარმატება დაენახა მის აღფაში. მაგრამ მოვიდა იმისათვის, რომ ბავშვის დედას ჰქონდა პრობლემები. და ეს პრობლემები რა იყო ძირითადად? იყო ნევროზული. და ეს პრობლემები იყო ისეთი, აი დაცვის მექანიზმებს რომ უწოდებენ ფსიქოლოგიაში, შენი რეალობიდან რო გარბი ხარ. და ეხლა მიხეილ ჯავახიშვილის კურდღელი. აი ეს გამახსენდა, რომ დედამ, რომელმაც თავისი შვილს ყურადღება დააკლო, აი სიდონია ხელში იჭირავს აი კურდღელს, რომელიც ბავშვს უყვარდა და ამბობს ჯუან შერ და ეფერება და შვილი, ანუ რეალობა დაკარგა. და აი ოჯახმა, კარგმა ოჯახმა, აი ამ დედის ფსიქოლოგიურად მძიმე მდგომარეობა, რომელმაც ვერ მიიღო, ну 1000 მიზეზი არის იქ და სხვადასხვა ბევრი რამ არის მიზეზი იქ, თუ რატო ვერ მიიღო, ხო, მაგრამ ვერ მიიღო ფაქტია. ოჯახმა მთლიანობაში ბავშვის ბებიამ და ბაბუამ იტვირთა ეს ტვირთი და რაღაცა პერიოდი დაჭირდა იმას, რომ დედისათვის გაცნობიერებული ყოფილიყო და მიიღო თავისი ავადმყოფი შვილი. ავადმყოფი, ну თავისთავად ღადია, როცა ფიზიკური და ფსიქიკური ნაკლი აქვს და არ არის სრულფასოვანი, სხვას მეც ვერაფერს ვერ უწოდებს სამწუხაროდ, თუმცა ამ სიტყვის გარდა სხვა სიტყვაც უნდა მოიძებნოს და არის კიდევაც, ხო, არასრულფასოვანი და რაღაც სხვა სიტყვებითაც ფასდება. ისე რომ როცა გაექცევა დედა, როცა გაექცა დედა ოჯახი, აი мама ბრძინა რო ბრძანებ და ოჯახი თუა, ის ოჯახი აიღებს ამ ტვირთს. ის ოჯახი აიღებს ამ ტვირთს და აი იმ გაქცეულის, თავისი ტკივილიდან გაქცეული დედის მობრუნებას და რეალობაში რომ იყვნენ, ესეც ოჯახმა უნდა გააკეთოს. ოჯახი არის იმ ღირებულებების, იმ ყველაფრის გამტარებელი, რომელსაც ჩვენ ცხოვრება შეგვახვედრეს. თუ ამ შემთხვევაში ბავშვის დედამ ვერ იტვირთა მაგალითი, რომელიც მოგიყვანეთ, ბებიამ და ბაბუამ. და შემდეგ უკვე ეს მაინც ერთმთლიანობაში მცდელობა მოაქცია. აქ იგულისხმება ის, რომ შენ ცხოვრება რას შეგახვედრებს და რასაც შეგახვედრებს, იმაზე კი არ უნდა ააწყო, არამედ შენი რესურსიდან, შენი შინაგანი ძალისხმევიდან უნდა შეძლო მოსულს, ნებისმიერ ნეგატიურს, უარყოფით მძიმეს დახვდე. აი ამას გულისხმობდა თავისთავად ღადია ილია ჭავჭავაძე. რას რუსთავებმა ბრძანა, რაც აღმერთმა კაცსა მისცეს, დაშერდეს და მას უბნოვდეს. შესანიშნავია. ჩვენ გადაცემის დასასრულს კიდე ერთხელ მე მინდა ყველამ რას უსურევ ჩვენ ბავშვებს, როგორები გაიზარდონ, რაღაც კიდე ერთი ორი სიტყვა კიდე შევაწიოთ, უთხრა ჩვენი წრიდან, ჩვენი გამოცდილებიდან, რომ აი მე მაგალითად ვიტყოდი, რომ აი თვითონ სიკეთის კეთებას მიჩევას უნდა, სული მიაჩვიოს მოზარდმა ადრეული ასაკიდან თავისული ამ სიკეთის კეთებას. და ჩვენ სიუჯეტში ქონდა იქ ბატონი ჯემალი ბაღაშვილი ამბობს, რომ ესე იგი თუ ადამიანი მოიწამლა ერთხელ, თუ ადამიანმა შეეჩვია, მიეჩვია ამ სიკეთის კეთებას, მას მეტი და მეტი უნდა აქედან გამიგეთ, აი უფრო ჩართული ამ პროცესში და არ ხდება ეს იშვიათად რაღაც გამონათებით, არამედ ის სისტემატიურად აკეთებს ამ კეთილ საქმეს, ყველა საქმეს. აი თქვენ თითოეული თქვენგანმა მამა ბიძინა, მე უსურვებდი თითოეულ მოზარდს გაითვალისწინოს ის ტვირთი, რაც მას აქვს აზრი თითელი ცხოვრების განმავლობაში, ანუ ჯვარი. უფალი ბძანებს სახარებაში უარყავ თავითვისი, აღიქე ჯვარი თვისი და შეომიდე გმე. და თუ პიროვნება ასე გაიზდება, თავის წილ ტვირთს გაითვალისწინებს, რომელიც უფლის წინაშე საზოგადოების საკუთარი თავის ოჯახის წინაშე, აქ მაშინ უკვე დიდასაკში აღარ გაუჭირდება სწორი გადაწყვეტილებების მიღება. ასე რომ მე უსურვებდი მოზარდებს განსაზღვრონ თავიანთი ჯვარი, რა არის მათი საზიზი ჯვარი,
არის ღვთის გამბოძებული და ისე გაიარონ ეს გზა გოლგოთისაკენ. ემ არის შემთხვევაში ქონია იდეალური მდგომარეობაც ის აკითხავს ბავშვებს, რაც შეუძლია ხმარის, თქვა უნდა ამასახში არ იქნება თავის შემოსავალი, ფინანსები, რაღაც განკარგოს და რაც შეუძლია თავისი სითფო, თავისი ისა გამოხატავს და აქ ბავშვებთან იმაშება, რა ქვია, ხარჯოს აი ამ თავის სიყვარულს. აი ეს მე მგონი ეს კარგი მაგალითი იყო ერთ-ერთი ჩვენი მარის. ვისადაც მაგალითია, უთმეტეს ახალგაზრდობაზე ვსაუბრობთ, ბავშვებზე ვსაუბრობთ, მათ პრობლემებზე. მე ვუსურვებდი, რომ ყველა ბავშვს ქონოდეს ოჯახი, ოჯახებს ვუსურვებდი სიძლიერეს და აი რწმენა სინათლისკენ, სიკეთის კეთებისკენ, რომ ნამდვილად ეს ბუმერანგივით უკეთ ბუმერანგი ვიბრუნდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის კარგი ბუმერანგი, მადლიანი საქმე, სიკეთის კეთება. და ალბათ მარის სახითაც ჩვენი ბავშვებიც სასიამოვნო მეგობარს შეიძენენ, თუ ჩვენს გვესტუმრება, ვისურვებდი ნამდვილად. ჩემი აზრით მე ყველა ჩემ და თანატოლს ვურჩევდი, რომ მიყვეს ღვთის დარიგებებს და პირველ რიგში ჩემ თავსაც ვურჩევ, რომ მიყვე ღვთის ყველა სიტყვას. გალდონენა თქვენ? ყველაფერი თქვა, თქვა ძალიან კარგად და ძალიან ესე იმედის მომცემად, იმიტომ რომ მართლა ასე არის, რომ რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. და სიყვარულს ასე განმარტავს ფსიქოლოგიური ფრომი, რომ ეს არის გაცემისა და მიღების ერთდროული აქტი. და ეს გაცემისა და მიღების ერთდროული აქტში ჩვენ უსათუოდ განვახორციელებთ ჩვენ საკუთარ თავს და საკუთარი თავის განხორციელება ძალიან ბევრს ნიშნავს. არის ასეთი რამ, ნათქვამი, ცხოვრება არის ის, რასაც ჩვენ თვითონ შექმნი მისგან. და ეს შექმნა თავად ცხოვრებისაგან, რომ ჩვენი ცხოვრება შევქმნათ, უპირველეს ყოვლისა არის სწორედ, რომ ჩვენი შინაგანი სიყვარული გავცეთ. სამწუხარო ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის, ესეთი საინტერესო საუბრისათვის. ეს იყო გადაცემა პერსპექტივა. ჩვენამდე გემშილობებით, მომავალ ოთხ შაბათამდე ზუსტად ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. დედა ეკლესია თითოეულ თქვენგან სელის. ვერთა დაგლოცო და გაგახაროთ. ბრძოლეთ ჩვენი გმირი წინაპრების მსგავსად, რათა საკუთარ თავში და თქვენს გარშემო დაიცვათ თქვენი წილი საქართველო. დღეს ეგომია თქვენი დიდგორი, თქვენი ბასიანი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. გადაცემის სპონსორია სტასუ. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტი.